პსჟ-ს მწვრთნელმა ლუის ენრიკემ კომენტარი გააკეთა იმ ამბავზე, რომ მადრიდის რეალი ხვიჩა კვარაცხელიას კონტრაქტის გამოსყიდვას და სამეფო კლუბში მისი გადაყვანას გეგმავს, რადგან ფეხბურთელმა არაერთხელ განაცხადა, რომ ოცნებობს ერთ დღეს მადრიდის რეალში თამაშზე და ყოველთვის ამ კლუბის გულშემატკივარი იყო. და თუ რეალი შეთავაზებას გააკეთებს, ის ამაზე არც კი იფიქრებს და მიიღებს, იუწყება ტინიო ფეხბურთი, რეალს ძალიან ბევრი სურს, მაგრამ როგორც ამბობენ, სურვილი ერთია და გაკეთება მეორე. მათ უკვე საკმარისი საოცარი მოთამაშეები ჰყავთ. თვალი ადევნონ მათ. ხვიჩა კვარაცხელია არსად წავა. მე ვიტყოდი როგორც საჭიროა, მაგრამცივილიზებურად ვიტყვი. ის ჩვენი ფეხბურთელია. ის ბედნიერია პსჟ-ში. მან ისტორია შექმნა კლუბთან ერთად ჩემპიონთა ლიგის მოგებით. და ამ ეტაპზე ის არ იყიდება. კილიან მბაპე წაიყვანეს, ბევრი შესანიშნავი ფეხბურთელი იყიდეს, მაგრამ ხვიჩა კვარაცხელიას არანაირ ფასად არ გავყიდით. ის გვჭირდება და ძალიან ვაფასებთ. ეს საოცარი ფეხბურთელი პსჟ-ში ითამაშებს. და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის ჩვენთან თამაშზე კატეგორიულად უარს იტყვის, მაშინ შეიძლება ამაზე ვიფიქროთ.